მომებით ილიონის თეატრიდან ნინო წეღან შეახსენე რომ კარგია ბაია ყოფილიყო მართალია ბაია კარგი იქნებოდა სტუდიაში რომ ყოფილიყო იმიტომ რომ თემაზე რომელზეც ახლა მე და ლაშა ჩხარტიშვილი ვისაუბრებთ ყველაზე მეტად სწორედ ბაია დვალიშვილსა და არჩილ სოლოღაშვილს დააინტერესებს ალბათ დღეს საღამოს ილიონის თეატრში გამართება პრეზენტაცია სახელწოდებით ქართული თეატრი 2014 წელს კვლევას რომელსაც ილიონის კვლევითი ცენტრი უკვე მეოთხე დაຕარებს კვლევა აჯამებს ქართული თეატრების მონაცემებს რომელიც დაფუძნებულია 47 სახელმწიფო თუ კერძო თეატრის მონაცემებზე. ასევე სტატისტიკურ ანალიზებთან ერთად წარმოდგენილი იქნება რეიტინგები. წელს კვლევა, როგორც უკვე აღნიშნე, ყოველწლიურად ტარდება, მაგრამ მას ახალი თეატრები და ახალი ნომინაციები დაემატა. მაგალითად, საუკეთესო ხუთეულებს გამოავლენენ სხვადასხვა კატეგორიებში, მაგალითად, პრემიერებით გამორჩეული თეატრები, მრავალფეროვანი რეპერტუარით გამორჩეული თეატრები, საგასტროლო მარშრუტებით, სოფლიოსა და საქართველოს რუკაზე და როგორც უკვე აღნიშნე, არჩილ სოლოღაშვილი ახლა სტუდიაშია და ყველაზე მეტად ალბათ სწორედ მას აინტერესებს მოხვდა თუ არა მუსიკისა და დრამის თეატრი ამ ჩამონათვალში. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, მუსიკისა და დრამის თეატრი წელს ერთ-ერთი გამორჩეული თეატრია და ყველა კატეგორიაში მას მნიშვნელოვანი მაღალი რეიტინგში მაღალი ადგილი უჭირავს, ზემოთ არის. საერთაშორისო ის ლიდერია საქართველოში საერთაშორისო გასტროლების თვალსაზრისით. წელს გრიბოედოვის თეატრთან ერთად მათ 5 სხვადასხვა ქვეყანაში გამართეს გასტროლები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ასევე რომელსაც წინასწარ ვერ ვიტყვი სამწუხაროდ დღეს დასახელდება პროფესიულად შერჩეული არარაოდენობრივი მაჩვენებლების მიხედვით საუკეთესო სპექტაკლები, რეჟისორები, მსახიობები, ხუთეულები შევადგინეთ, შვიდკაციანი ჟიური მუშაობდა ამ შერჩევაზე. პრინციპი რა იყო შერჩევის? რა თქმა უნდა, ალბათ მხატვრული ხარისხი. კი, ანუ ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებთ ჩვენი ბენეფიციარების შენიშვნებს, ყოველთვის გაისმოდა აზრი, რომ მხოლოდ ციფრები არაფერს არ ნიშნავს. ეს არ გამოხატავს ხარისხს, ბუნებრივია ციფრები რაღაცის მანიშნებელი არის და ტენდენციის გამომხატველი და ესეც მნიშვნელოვანია, მაგრამ მსახიობისთვის ყოველთვის მთავარია არა რამდენჯერ ითამაშა ახალ პრემიერაში, არამედ როგორ ითამაშა. და სწორედ ამ კითხვებს გაეცემა პასუხი. 7 პროფესიონალი თეატროდნე ხატრული ხარისხის თვალსაზრისით დღეს გამოავლენს და ეს შედეგები არც ჟიურის წევრებმა არ იციან ჯერ, იმიტომ რომ ჩვენ არ გქონია შეხვედრები, მსჯელობები და ასე შემდეგ. მოკლესია შევადგინეთ ხმათა უმრავლესობით და შემდეგ ვინ ვის მისცა ხმა, ის დაითვლება და ასე გამოვლინდება საუკეთესო ხუთეულები, საუკეთესო ქორეოგრაფები, სცენოგრაფები, რეჟისორები, მსახიობი ქალი, მამაკაცი და საუკეთესო სპექტაკლები. თქვენი კვლევის მიხედვით, რა არის წელს თეატრალურ ქართულ თეატრალურ სამყაროში ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები? ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენი ქართული თეატრის კვლევის ცენტრმა წელს გამოყო სამ კატეგორიად. ეს არის მნიშვნელოვანი თეატრალური მოვლენა, როდესაც ქართული თეატრი მონაწილეობდა პეკინში შექსპირის ოლიმპიადაში. სამი თეატრი იღებდა მონაწილეობას: მარჯანიშვილის თეატრი, თითების თეატრი და მუსიკისა და დრამის თეატრი და თოდოიაშვილის სპექტაკლით მაკბეტი, ბესო კუპრეიშვილის ჩემი ჰამლეტი და ლევან წულაძის როგორც გენებოთ. ასევე იყო ძალიან გამორჩეული წელი იმით, რომ ორი ფესტივალი დაფუძნდა. ეს არის გორში კომედიის ფესტივალი და იმერეთში თეატრალური იმერეთი. ასევე წარმატებით ჩატარდა ორი საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი. ეს არის ფესტივალი საჩუქარი და თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი და გაიხსნა სამი ახალი სათეატრო სივრცე. ეს არის ფოთის დრამატული თეატრის შენობა, მოძრაობის თეატრს თავისი ახალი შენობა აქვს უკვე და სათეატრო რუკაზე გამოჩნდა ახალი თეატრი რკინის თეატრი, რომელსაც ხელმძღვანელობს დავით ანდღულაც. წლიდან წლამდე კარგი ძვრები, ესე იგი ქართულ თეატრში ამ კვლევის მიხედვით. უბრალოდ მინდა 2-3 სიტყვით თქვა ტენდენციებზე, რა ტენდენციები გამოიკვეთა წელს. ის რომ საბავშვო სპექტაკლები ძალიან ლიდერობენ, მათ შორის დრამატულ თეატრებში და ეს სპექტაკლები ლიდერობენ არამხოლოდ ქართულ თეატრში, არამედ საკუთარ თეატრშივე, რომელიც ჯობნის მრავალჯერ წარმოდგენით, შემოსავლებით, მაყურებლის დასწრებით. ანუ საბავშვო სპექტაკლებს დგამენ უკვე დრამატული თეატრები და ძალიან მომგებიანია ეს თეატრისთვის, თუმცა არის თეატრები, სადაც არ არის საბავშვო სპექტაკლები, მაგრამ ისინიც მოხვდნენ ლიდერის კატეგორიაში. ესეთია მაგალითად თრალი ალუბალი მარჯანიშვილის თეატრში, ილიაუნის თეატრში ანტიგონე და თავისუფალ თეატრში ჯინსების თაობა, რომელიც 15 წელია არის უკვე მოქმედ რეპერტუარში. ძალიან დიდი მადლობა, ლაშა ჩხარტიშვილი, თეატრწოდნე იყო ჩემი სტუმარი. მოკლედ აჩიკო ხომ ხედავ, სანერვიულო არაფერია, მოწინავე პოზიციებს იკავებს შენი თეატრი. სანერვიულო, ნამდვილად არაფერია, რუსთან გეთანხმები, დიდი მადლობა.